მოდით დავიწყოთ იმით, რაც ყველაზე მეტად ჭრის თვალს. ილიას დამოკიდებულება არმან ცარუკიანის მიმართ. თოფურია პირდაპირ ამბობს: არ ვიცი, როგორც ბავშვი ისე იქცევა. მისი მენტალიტეტი სასაცილოა. ინტერნეტში რასაც ვუყურებ, უბრალოდ მრცხვენია. ილიას ყველაზე მეტად ის აღიზიანებს, რომ არმანი ცდილობს მილიონერად გამოვაჩინოს თავი იმ ფულით, რომელიც მამამისისაა. სამართლიანობისთვის უნდა ითქვას, ილიას რაღაცაში ნამდვილად აქვს სიმართლის მარცვალი. წარუკიანის ბოლოდროინდელი საქციელი სტრიმებზე, ნიანგზე შეხტომა, ვიღაცების დაძინება და ეს გაუთავებელი შოუები მართლაც ცოტა ზედმეტია. ეს არის ნიანიკური საქციელი თუ გნებავთ. მაგრამ მეგობრებო, მოდით გულწრფელები ვიყოთ. ვინაიძულ არმანი ასე მოქცეულიყო? ხომ ამბობდნენ, რომ წარუკიანი მოსაწყენია, რომ ის არ ყიდის ბილეთებს. ახლა კი როცა მან შექმნა თავისი პერსონაჟი, როცა ჰაიპი ააგორა, რატომ გვიკვირს? მან უბრალოდ მეორე ხარისხოვანი მისიების შესრულება დაიწყო როგორც თამაშებში და ეს მუშაობს. დანიელ კორმიეც კი ამბობს, რომ UFC-ს კულუარებში არმანს უკვე სერიოზულად განიხილავენ. რაც შეეხება მამის ფულებზე საუბარს, მოდ ილიაც გავიხსენოთ. მას შემდეგ რაც UFC-ში გამოჩნდა, ილიაც სულ მდიდრულ ცხოვრებას აჩვენებდა. ძვირადღირებული მანქანები, სააქები, კოსტიუმები, ეს ხომ ყველამ ვიცით. რატომ არის მაშინ მიუღებელი თუ არმანიც იგივეს აკეთებს? სინამდვილეში, როცა შენი მშობელი შრომობს, წელში წდება, რომ შენ უკეთესი მომავალი გქონდეს და შენს წარმატებას აღწევ, მერე ვიღაცებს შენი შურს და იწყებენ ლაპარაკს. აი, მამის ფულებია. ეს ხომ ძველებური ამბავია, არა? ნუ თუ არმანმა ბოდიში უნდა მოიხადოს, იმიტომ რომ მამამისი ჭკვიანი იყო და ფინანსურად წარმატებული. დარწმუნებული ვარ, ნებისმიერი მშობელი იამაყებდა მისი შვილი პლანეტის ერთ-ერთი ყველაზე სახიფათო მებრძალი რომ ყოფილიყო. ილიას მხრიდან ეს არგუმენტი ცოტა სუსტია, თუმცა გასაგებია ეს ყველაფერი ტრაშ-თოქის ნაწილია, რათა არმანი ფსიქოლოგიურად გამოიყვანონ წყობიდან. და მაინც, მოდით პირდაპირ თქვათ, ილიას აქვს ნოკაუტის ძალა. მას შეუძლია ნებისმიერი გათიშოს, იქნება ეს წარუკიანი თუ მახაჩოვი. ამას ვერავინ უარყოფს. ახლა კი გადავიდეთ იმ თემაზე, რამაც მთელი ინტერნეტი ააფეთქა. ილიამ არიელ ჰელვანისთან საუბრისას თვალებში ნაპერწკლებით თქვა: ნუ გაგიკვირდებათ, როცა დაინახავთ, როგორ დავაბარბაცებ და მერე მიწაზე დავახრჩობ ისლამ მახაჩოვს. აი აქ კი ჰელვანიმაც კი ამოისუნთქა: ვაუ, ილია, შენ მართლა ამას ამბობ? მეგობრებო, მოდით რეალობას თვალებში შევხედოთ. ჩვენ სპორტში ყველაფერი ხდება. თუ იური პროხასკამ გლოვერ ტეშეირა დაახშჩო, მაშინ შეუძლებელი არაფერია. მაგრამ ისლამი, არმანი და ჩიმაევი ეს სამეული დღეს მსოფლიოში გრეპლინგის უმაღლესი პიკია. ისინი ყოველ ბრძოლაში ამტკიცებენ, რომ პარტერში მათთან მიკარება სიკვდილის ტოლფასია. ილია კი ბოლო დროს მხოლოდ იმას გვაჩვენებს, როგორ უთიშავს ხალხს შუქს დგომში. მე არ ვამბობ, რომ ილიას გრეპლინგი ნულია, ღმერთმა დამიფაროს, მაგრამ ისლამის დონის მხეცებთან პარტერში ჭიდაობა ეს სხვა სამყაროა. მე ერთადერთი სცენარი წარმომიდგენია. ილიამ ისლამს უნდა მოუხვედროს თავისი ბომბი. ააბარბაცოს და მერე სანამ ისლამი გონს მოეგება, ალექსა გრასოს სტილში რამე საოცარი ილეთი გამოუძებნოს. თუ ილია პარტერში პირდაპირ ჭიდაობას დაუწყებს მახაჩოვს, აი ეგ უკვე ძალიან მიჭირს დასაჯერებლად. თუმცა ილია ისეთი თავდაჯერებულია, გეგონება უკვე გააკეთა ეს ყველაფერი. კიდევ ერთი საინტერესო დეტალი. რატომ არ მოაწერა ხელი ისლამთან ბრძოლის კონტრაქტის? ილია ამბობს, რომ ფული არ იყო საკმარისი. იცით რა, მე მას ვეთანხმები. როცა ასეთი მასშტაბის სუპერ ბრძოლაზეა საუბარი, სპორტსმენმა თავისი ფასი უნდა იცოდეს. მაგრამ თუ ასეთი დარწმუნებული ხარ, რომ მახაჩოვს შეჭამ, რატომ არ გამოდიხარ და არ ამბობ პირდაპირ, მომეცით ჩემი წილი და ისლამს უფასოდ ვეჩხუბებიო. მახაჩოვი ხომ სწორედ ამას ამბობს, უფასოდაც გეჩხუბებიო. და ისევ ეს ამბავი თეთხსახლზე და ჯასტინ გეიჯზე. ილია იმეორებს, რომ მას ორი ბრძოლა შესთავაზეს, მერე გაქრნენ და ბოლო წამს უთხრეს გეიჯის ხვდებიო. აქ ცოტა სელექციური მეხსიერება მუშაობს, რადგან მისი მენეჯერი სხვა რამეს ამბობდა, მაგრამ ილია ჭკვიანია, ის თავის ნარატივს აწვება. და იცით რა, ეს მუშაობს. ის დღეს UFC-ს ერთ-ერთი მთავარი სახეა და მისი ყოველი სიტყვა ოქროს ფასად ფასობს. აი, მივედით ფინალურ მესამე ნაწილამდე, სადაც ყველა კითხვას მოუყაროთ თავი. მეგობრებო, ზოგი ფიქრობს, რომ ილია თოფურია უბრალოდ ჰაერს ყიდის, მაგრამ მოდით რეალობას თვალებში შევხედოთ. ეს არის თამაში, რომელსაც ის ოსტატურად მართავს. რა იქნება შემდეგ? UFC ესპანეთში? ოცნება თუ რეალობა? UFC ესპანეთში. ეს თემა უკვე საპნის ოპერას დაემსგავსა.
ილია პირდაპირ არ ამბობს, მაგრამ კულუარებში ხმები დადის, რომ ეს შეიძლება 2026 წლის მიწურულს მოხდეს. სიმართლე გითხრათ, ეს ძალიან ჰგავს კონორ მაკგრეგორის დაბრუნების სერიალს. ყოველ წელს გვესმის, რომ აი წელს იქნება, მაგრამ დრო გადის და UFC-ს ესპანური ღამე ისევ ჰორიზონტზეა. თუმცა ერთი რამ ცხადია. ესპანეთის აუდიტორია იმდენად მასშტაბურია, რომ დანა ვაითი ამ ოქროს მაღაროს ხელიდან არ გაუშვებს. ეს გარდაუვალია, როგორც მზის ამოსვლა. ეს იქნება არა უბრალოდ ბრძოლა, არამედ ნამდვილი ისტორიული მოვლენა, რომელსაც მთელი ევროპა მიშტერებული უყურებს. ახლა პედი პიმბლეტი. აქ ილია უკომპრომისოა. როგორც ფორსაში ტორეტო და პოლ ვოკერი სხვადასხვა გზით წავიდნენ, ისე ამათ შორისაც. ილია დარწმუნებულია, რომ პედის შანსი აბსოლუტურად ნულია და მასთან ჩხუბი დროს დაკარგვაა. თოფურიასთვის ეს თავი უკვე გადაშლილია. ის უყურებს უფრო მაღალ მწვერვალებს და პედი მისთვის უბრალოდ გუშინდელი დღეა. და რა ვთქვათ კონორ მაკგრეგორზე? ეს არის ტორტი, რომელსაც ყველა ელოდება. თუ კონორი შეძლებს მაქს ჰოლოვეის დამარცხებას, რაც მოდით ვაღიაროთ თავისთავად გიჟური სცენარია, მაშინ თოფურია versus მაკგრეგორი იქნება სპორტის ისტორიაში ყველაზე დიდი, ყველაზე ხმაურიანი და ყველაზე ფულიანი ბრძოლა. ფინანსურად ეს ისეთი ციფრებია, რომ თავბრუდა გეხვევათ. ეს არის ის, რაც UFC-ს სჭირდება. შოუ, რომელიც არა მარტო რინგზე, არამედ ეკრანების მიღმა წყიდის ბილეთებს. ილია ამბობს, რომ მას კარიერაში მხოლოდ 2-3 ბრძოლა დარჩა. ნუ თუ მართლა? მე ამის არ მჯერა. ასეთ ასაკში, ასეთ ფიზიკურ კონდიციებში და ასეთ პიკზე წასვლა? ეს უფრო ჰგავს ფასის აწევას. ილია ახლა ვარსკვლავური დაავადების კი არა, ვარსკვლავური სტრატეგიის მწვერვალზეა. ის აიძულებს ყველას მიეჩვიონ იმას, რომ ის არის მეფე. ხალხო, რა გითხრათ? ილია თოფურია არის ფენომენი. ის შეიძლება ბევრს არ მოსწონდეს თავისი თავდარჯერებლობის, ზოგჯერ ამპარტავნობის გამო, მაგრამ მოდით პატივი ვცეთ რეალობას. ის რასაც აკეთებს, არის ხელოვნება. ის ხიდის იმას, რაც ხალხს უნდა, ემოციას, ცეცხლს და დაპირებას, რომ შეუძლებელს შეძლებს. ის არ აკმაყოფილებს მაყულებელს მშვრალი გამარჯვებით, ის აკეთებს ისტორიას. დაფიქრდით, რამდენი ბრძოლია, ვინც ჩუმად დგას და ელოდება შანსს. ილია კი თავად ქმნის შანსებს. ის შევიდა თეთრ სახლში, მან დააჯახა ერთმანეთზე UFC-ს საუკეთესოები და ის აიძულებს მთელ მსოფლიოს ლაპარაკობდეს მხოლოდ მასზე. კარგია ეს თუ ცუდი? ეს არის სპორტი, ეს არის ბიზნესი და ილია თოფურია ამ ბიზნესის აც უკვე დამკვიდრებული ვარსკვლავია. ახლა კი თქვენი ჯერია, ჩემო ძვირფასო მაყურებლებო. რას ფიქრობთ? მართლა დაახრჭავს ისლამს? თუ ეს ყველაფერი დიდი ბუშუა, რომელიც პირველვე სერიოზულ გრეპლერთან გასკდება? მოდით ვიკამათოთ, ვიმსჯელოთ. დაწერეთ კომენტარებში, რას ფიქრობთ თოფურიას ამბიციებზე. მართლა მიაღწევს იმ მწვერვალზე, რაზეც ოცნებობს. თუ ეს მხოლოდ კამერების წინაშე გათამაშებული სცენარია. მე ყველას წაგიკითხავთ და ვეცდები, რომ არც ერთი აზრი არ დარჩეს უყურადღებოთ. აბა, გელოდებით. ილია თოფურიას ცეცხლი ჯერ კიდევ წინ არის. ჩვენ კი აქ ვართ და ვაკვირდებით, როგორ იწერება სპორტის ისტორია. დროებით.